როგორი ადევნილთა და მიგრანტთა პოლიტიკა დღევანდელი ხელისუფლების პირობებში შეუძლია თუ არა ჩვენს მიგრანტებს კონდეთ იმედი რომ უკან დაბრუნებულებს სამშობლოში სახელმწიფო გვერდით დაუდგება და დაეხმარება. Რა კეთდება დევნილებისათვის რომლებმაც არ იციან როდის დაბრუნდებიან თავიანთ კანონიერ და მამაპაპისეულ სახლებში შიდა ქართლსა და აფხაზეთში. დევნილთა და მიგრანტთა მიმართ სახელმწიფოს პოლიტიკაზე კვირის 20-30-ის მესამე ნაწილში ვისაუბრებთ. წარმოვიდგენთ ჩვენი გადაცემის მესამე ნაწილის მონაწილეებს. იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლუთა მინისტრის ოზარ სუბარი, საზოგადოება 20-30-ის წევრები, ბიზნეს ადმინისტრების სპეციალისტი გიორგი ზუგბაია და პოლიტოლოგი ცოდნე ზურაბიანი. მოგესალმებით, ბატონო ოზარ. მე მახსენდება, როგორი მწავე იყო დევნილთა გამოსვლები წინა ხელისუფლების მმართველობის დროს და როგორი ნეგატიური აზრი იყო მათთან მიმართებაში. დღეს როგორია დევნილთა მიმართ სახელმწიფოს პოლიტიკა და თავად დევნილების დამოკიდებულება ხელისუფლების მიმართ? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ესე იგი ყოფილი სახალხო დამცველი მარტო კოჰაბიტაციის ფლობში ვარ და არა დევნილებთან მიმართებაში, ხო? თუმცა ნახევრად ხუმრობით, ნახევრად სერიოზულად, მაგრამ უფრო ცოტა სერიოზულად, იმიტომ რომ იყო რეკომენდაციები, რომლებიც როგორც სახალხო დამცველს მაქვს გაცემული და დღეს მიხდება იმ რეკომენდაციებს. საკუთარ რეკომენდაციებს. შესრულება და ამდენი წლების განმავლობაში ეს რეკომენდაციები არ შესრულებულა. დევნილთა გამოსვლები კი იყო მწვავე, მაგრამ დევნილთა გამოსვლებზე ბევრად მწვავე და ბევრად საზარელი იყო დევნილთა მიმართ სახელმწიფოს პოლიტიკა. მათი გამოსახლება როგორ ხდებოდა? აბსოლუტურად არ ეკითხებოდნენ, გამოყრიდნენ ქუჩაში და ეტყოდნენ, აი, თქვა სიტყვაზე $7000 დოლარი გინდა, აი, რა გინდა დასაძინდნენ. ან უარესი გადაასახლებდნენ იქ, სადაც საცხოვრებლად არანაირი პირობები არ იყო, ფოცხვეწერში თუ სხვაგან და სხვაგან. მაშინ როცა ადამიანი იყო თბილისში, ამბროლაურში, ქუთაისში, შეგუებული, სამუშაო ჰქონდა, საფლავი ჰქონდა უკვე, ერთ გადმოსული რაღაცა ოჯახის წევრი, საბავშვო ბავშვი სტადიონიდან და სხვა სტადიონიდან. ადამიანებს ჰქონდათ უფლება შეთანხმების საფუძველზე გადასულიყვნენ ახსნის და კანონი იცავდა ამ შემთხვევაში, მათთან არავის არ ჰქონდა ამის უფლება. ეს არის აბსოლუტურად შეცვლილი დღეს ვითარება. დღეს ყველაფერი არის მორგებული შესაძლებლობის ფარგლებში, ცხადია, მაგრამ დევნილთან ინტერესზე, მათთან დიალოგით და მათთან ურთიერთობით, რომ მაქსიმალურად მათ მიმართ პოლიტიკა გატარდეს ისეთი, რაც მათთვის იქნება უკეთესი, როგორც განსახლების თვალსაზრისით, ისე თქვათ ხელშეწყობა დასაქმების თუ სხვა მიმართულებებით. და თუ თქვათ იგივე წავ გამოსვლებზე რო წავლაპარაკობთ, აი ამის ორივე თვის წინ იყო უბრალოდ წლის დასაწყისში, როდესაც ზუგდიდში 320 ოჯახი გამოსახლეთ, მართლა ესეთ კარგ სახლებში ახალი დასახლება გაკეთდა, 10 კორპუსი არის გერმანიის მთავრობის დახმარებით. 4000-ზე მეტი განაცხადი იყო შემოსული. 4000 განაცხადს შორის იყო ძალიან, ვინც ბინა ვერ მიიღო, იყო ძალიან ბევრი გაჭირებული მძიმედგომარეობაში ყოფი, მაგრამ იმდენად სამართლიანად მოხდა განაცხადება, იმდენად ყველა ადამიანს ასალკე დავალაპარაკეთ, რომ მთელი, აი, ძახან ვისაც ვლაპარაკობდით, ნაციონალური მოძრაობის ლიდერები 15-20 კაცი იყო ჩასული, ერთი კვირის განმავლობაში ზუგდიდში ათენებდნენ და აღამებდნენ, რომ რაღაცნაირად ეს საპროტესტო აქციები გამოიწვიათ. რაც თვითონ იყვნენ ჩასული, იმის ნახევარი ადამიანის გამოყვანა მოახერხეს და ყველა ის, ვინც გამოიყვანეს, იყო მათი აქტივისტი, ხელფასიანი წევრები ნაციონალური მოძრაობის. რატომ? განა ისინი, ვინც გარეთ დარჩნენ, ვინც უბინაოდ დარჩნენ, განა ისინი არ წუხდნენ იმაზე, რომ ვინა კიდე ამდენი წელი, 22 წელი ელოდებოდნენ და კიდე ვერ მიიღეს. რა თქმა უნდა, მათ ეს აწუხებდათ, მაგრამ მათ დაინახეს ორი რამე, რომ ის, ვინც მიიღო, ის იმსახურებდა ამ ბინის მიღებას და პოლიტიკა დღეს ისეთია, რომ მათაც მათი რიგის მალე დადგება. ეს დაინახა. რამდენადაც მე საკმაოდ აქტიური ტემპით მიდის დემოლთა საცხოვრებელი პირობები დაკმაყოფილება დღეს. საკმაოდ აქტიური ტემპით, თუმცა აქაც უნდა ვთქვა, რომ ძალიან ცუდია ის, რომ პრაქტიკულად საერთაშორისო საზოგადოებამ შეწყვიტა საქართველოს დახმარება ამ მიმართულებით. აი, შეიძლება ითქვას, ყოფილი დიდი დახმარებების რაღაცა ნაფლეთებს ვიღებთ ახლა. ერთად სახელმწიფო თავად. დიახ, ხოლო სახელმწიფო აკეთებს, სამჯერ გაიზარდა აქვს სამინისტროს ბიუჯეტი, თუმცა ის დახმარება, რაც მიიღო 2008 წლის შემდეგ საქართველოს, იმის თუნდაც მეხუთედი, მეოთხედზე აღარ ვლაპარაკო, რომ დევნილების საჭიროების მოხმარებოდა, იქნებოდა საკმარისი იმის, რომ დღეს ყველა დევნილი ყოფილიყო საკუთარ ბინაში შესახლებული და ეკონომიურად ყოფილიყვნენ ისეთივე მდგომარეობაში, როგორც ქვეყნის დანარჩენი მოსახლეობა. დღეს მუშევრების დონეს და სიღარიბის დონეს არის უფრო მაღალი დევნილებში, ვიდრე ქვეყნის დანარჩენ მოსახლეობაში. ეს იქნებოდა ამისთვის საკმარისი.
კიდევ ერთი ფაქტორი, რაც 2009 წელს ნაციონალურმა მოძრაობამ კანონის დონეზე აკრძალა თბილისში დევნილებისთვის სახლის გადაცემა, რაც ჩვენ შევცვალეთ და თბილისში წელს პირველად დარიგდება 1000-მდე ბინა დაახლოებით, როგორც თბილისის ზღვაზე ჩინელებისგან გამოსყიდულ კორპუსებში, ისე ქართველი მენაშენეებისგან გამოსყიდულ კორპუსებში და მესამე ძალიან აქტიურად ავამუშავებთ ძალიან განსხვავებული პროგრამები ერთ-ერთ სახლებს მარტოს არის სოფლის სახლი პროგრამა, როცა ადამიანები მიდის დევნილი თვითონ პოულობს სოფელში, შეიძლება ქალაქის მარძილთა და დამთანხებში სოფელში ხერხდება სახლს და ჩვენ ვკიდულობთ ძალიან ჩქარა, აი ორ სამ თვეში მთელი პროცედურა მთავრდება, ადამიანი შედის სახლში იმ სახლში, რომელიც თვითონ შეარჩია, ეს ნიშნავს, რომ სახლი მას მოსწონს. Absolutorat umrolo შემთხვევაში ამ სახლს აქვს მიწა, შესაძლებლობა რომ ესაქონლეობა ჰქონდეთ, იყო შემთხვევა რომ 8 ჰექტარი მიწა ჰქონდა, ჰექტარი 2 ჰექტარი ჩვეულებრივი ამბავია და ხშირად ამ ჰექტარზე არის გაშენებული თქო ბაღი თუ შიდა ქართლში ან ციტრუსები ან თხილი თუ დასავლეთ საქართველოშია, ვენახი აღმოსავლეთ საქართველოში და ასე შემდეგ. ეს ასე ამ ხრივ ძალიან ესეთი აქტიური მუშაობა მიდის. ა ბატონო გიორგი, კომპაქტურად დასახლებულ დევნილებს ბუნებრივია უფრო მეტად უჭირთ ვიდრე ყველა სხვა დანარჩენს და თქვენ მაინტერესებს როგორ შე ფასადით მდგომარეობას და დღეს დღეობითაც რა არჩევა მათთვის ყველაზე მწვავე პრობლემად. მოგესალმებით. დღეს საქართველოში 265000-მდე დევნილია რეგისტრირებული. 100000-მდე დევნილი სწორედ ეს კომპაქტურ სასახლეებში ცხოვრობს და მათი უმეტესობა რეგიონებშია. ჩვენ ხვდება კოლექტიური სასახლეების ცენტრები, სადაც ერთ ობიექტზე 1000-ზე მეტი ადამიანი ცხოვრობს და მათი პრობლემების შემონათვალი ძალიან ძიმეა. ძირითად პრობლემას, რა თქმა უნდა, ისევ საცხოვრებელი ფართის ინციერე წარმოადგენს. უკვე დაკანონებულ ფართებში ჩვენ ხვდება ფაქტები, როდესაც 22 კვადრატში 4-5 ადამიანი ცხოვრობს და იგივე პრობლემა გრძელდება დასაკანონებელ ობიექტთა სიაში. ჩასატარებელია შიდა გარეზე ადგილები ჯერ კიდევ ამთან დაახლოება ერთ-ერთ ასეთ სამცხოვრად ალბათ კიდევ სხვა განაცხადებს ცხარი ჯამის დევნილები, რომლებიც ალბათ წლების განმავლობაში ერთ-ერთ ყველაზე უყურადღებო დარჩენილი და ყველაზე ძიმე პირობებში მეთმეტეს რო ის მთიან ადგილზეა და ზამთარი და შემოდგომა და გაზაფხული ძალიან მკაცრია და ეს ხალხიც რა შეიძლება სწრაფად არის სასურველი რომ ხარდაჭერი იქნეს. მსგავსი ობიექტები სხვა რეგიონებში გვხვდება, სადაც ჩასატარებელია შიდა და გარე სარემონტო სამუშაოები, მოშლილია კანალიზაციის და მომარაგების სისტემა, დაზიანებულია სახურავი. დღემდე აუმბახტო სასახლებებში დევნილები საერთო სამზარეულოთი და სველი წერტილით სარგებლობენ, რაც სანიტარიის საფრთხეს ქმნის. რა თქმა უნდა, მოსაწესრიგებელია და ყოველდღიურად აქტუალურ პრობლემას წარმოადგენს გაზიფიცირების საკითხი. უმუშევრობა ამ კოლექტიურ ცენტრებში და ამ კომპაქტურ სასახლებებში. კარგი იქნება თუ სახელმწიფო დაეხმარება მათ სარგებლობაში არსებული კოლექტიური ცენტრების ირგვლივ მდებარე მიწების დაკანონებაში. რათა დემონებმა მოძრაობაში ბატონოს აღარ ასე აქტიურად მოახერხოს სხვადასხვა პროცესებში და სხვადასხვა სახელმწიფო პროგრამებით სარგებლობის უფლება მიიღონ. ერთ სამში არ დავითანხმები მხოლოდ ნათქვამს, რაღაც აბსოლუტურად სწორი ჩარჩო მოხაზა, მაგრამ ის რომ დაუკანონეს წინახალისუფლების პერიოდში 4-5 კვადრატული, 5 კვადრატული ხშირად 4-5 სულს და დღესაც თითქოს იგივე გრძელდება, ეს ასანამდვილად არ არის. ანუ დღეს არსებობს უკვე ეს ფორმა, მაგრამ ანუ პრობლემა ხდება სად კომპაქტურ სასახლებაში, როდესაც დაკანონების საკითხი დევნილები ამ დაკანონებას ანუ უარს აცხადებდნენ. ხო და ეგარი განსხვავება სწორედ რომ ის რომ 15 კვადრატულ მეტრში ან 7 კვადრატულ მეტრში შეასახლეს თავის დროზე და 22 წელი აქ გაატარა, ჩვენ არ აგვაქვს ჯადოსნური ჯოხი რომ ავიქმნოთ ეს ფაქტი გავაფართოვოთ, მათი გამოყვანა მოხდება, მაგრამ დაკანონება რაც ხდება ნაციონალების დროს იყო, ან დაიკანონებით ეხლა რამდენი სული შეიძლება 2-3 ოჯახს აერთიანებდნენ, ან გაიხრით ქუჩაში და ესენი იძულებული იყვნენ ხელი მოეწერათ. დღეს გასი რა არ ხდება, ჩვენ წამოვიწყეთ სპეციალური პროგრამა დაკანონების 1 ნოემბერს ამოქმედდა და 1 სექტემბერს უნდა დამთავრდეს. ამ პროგრამის ფარგლებში 13000 დაახლოებით 13000 ოჯახის საცხოვრებლის სული აღწერა კი რა ზომა ხდება და ამ 13-დან 10000 ოჯახი დაახლოებით არის თანახმა რომ დაიკანონოს ის ფარგლი. ეს ის 10000-ია რომელიც ამბობს რომ მე ფაქტი ჩემთვის აკვარისა. შეიძლება ზოგიერთ ცოტა ფაქტიც იყოს, მაგრამ ზოგიერთ ეს ფინალი ისეთ ადგილზეა, რომ მას ურჩევნია აქ ეს ფაქტი, იმიტომ რომ ეს მეტი ღირს, ვიდრე თქვა სხვაგან ორჯერ დიდი ფაქტი. და მოხდეთ, ის 3000, რომელიც ვარს ამბობს დაკანონება, ეს სწორედ ის 3000-ია, რომელსაც არ მოსწონს თავის ფინა, რომელსაც ძირითადად ფაქტის იმ ციდან და რომლებსაც
ჩვენ ბუნებრივია ალტერნატიულ საცხოვრებელ შევთავაზებთ და ბარემ კიდე გავაგრძელებ ამ თემას. აი ერთ მაგალითს მოვიყვან გაზის შეყვანაზე, რომ ლაპარაკობდით, გაზის შეყვანა არ ხერხდება, რემონტი ძნელია. სანატორიუმი ქართლი თბილისის სხვაზე ვიყავით ასულები, შეხვედრა მქონდა მოსახლეობასთან და მისული ვიყავით გეგმით, რომ 2.5 მილიონი დოლარი ლარი არის გამოყოფილი, რომ სრული რემონტი და რეაბილიტაცია გაუკეთოთ ამ შენობას. ადამიანებმა გვითხრეს, რაც გინდა რეაბილიტაცია გაუკეთოთ, ფართებს ვერ გააფართოვებთ. დენის გაზის შეყვანა იქ არ ხერხდება, იმიტომ რომ საფრთხეების ზონებია. ამიტომ არ გვინდა, რა, მოდი ვიფიქროთ სად ალტერნატივაზე. იქე მათგან წამოვიდა წინადადება, იქ და ინვესტორი მონახო. მე მაშინვე დავით ახლა. ამ შენობას მაინც ვარემონტებთ, იმიტომ რომ სახურავიდან წყალი რო ჩადის, ხოლო ინვესტორი მოვა, იქამდე არის ის. ამას გავაკეთებ, თქვათ, კანალიზაციის სისტემა, წყალი მოსაწესრიგებელი, ამას გავაკეთებ, თუ ღონე შეიძლება, თქვათ, 10 ჯერ ნაკლები, ვიდრე ის წინასწარაც იყო განზრახული. სამაგეროდ ვეძებთ ინვესტორს ძალიან აქტიურად და უკვე რამდენიმე სხვადასხვა ინვესტორთან გვაქვს მონაპარაკება. თბილისის მერიაც ჩართულია შეხეშვილის უწყება, რა ქვია, ომის მონაწილეთა ვეტერანთა დეპარტამენტი. ჩვენ საცალკე ვეძებთ ამ შემთხვევებში, იმიტომ რომ ვეტერანები ცხოვრობენ და ერთად ვიყავით ასულები ამ შეხვედრაზე და ვამბობთ, რომ თქვათ მოვიდა ინვესტორი, რომელიც ამბობს, რომ მე ამ ტერიტორიას ვიყიდი გარკვეულ თანხად, მე სამინისტრო სახელმწიფო ვაცხადებ, რომ მემზადვარ ჩავდო იმის ზემოთ, რაც არის დარჩენილი, იმისთვის, რომ ეს ყველა დემნილი გავიყვანოთ ღირსეულ პირობებში. რატო ბატონსაცა დემნილების გარდა თქვენი სამინისტროს ბენეფიციარები არიან ასევე ეკომიგრანტები, ლტოლვილები, რეპატრიანტები და მიგრანტები და ბუნებრივად ეს ყველა მათგანს ვერ შევჩერდებით, შევეცდები სხვა შემთხვევებში თვითონ მათგანის პრობლემაზე თუ მდგომარეობაზე ვერად უფრო ფართოდ ირჩევათ, მაგრამ ორიოდეს ითქვით, კარგი იქნება თქვენი საბუთ ეკომიგრანტების თემასაც, მითუმეტეს იმ გამვლელი პერიოდის შემდეგ, რაც ჩვენ ახლოს წარსულში გქონდა თბილისში, რამდენად წავია ეს თემა და რა მიდგომები გააჩნია სახელმწიფოს მათ მოსაგვარებლად. რამდენად მწვავეა თემა, ალბათ ერთი ციფრიდანაც შეიძლება ვთქვათ, დაახლოებით 50,000 კერა საქართველოში, სადაც შეიძლება ეკოლოგიური, მძიმე ეკოლოგიური პრობლემები განვითარდეს, იქნება ვარცობი, მეწყერი, სვავი, დინარის მოვარდნა თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და აქედან უკვე ნათლად ჩანს, მარტო თბილისში არის ასამდე ასეთი კერა დათვლილი. მე მკვიდრობა რაც დაგხვდარი, ძალიან ზოგადი დათვლა, რომ დაახლოებით 35,000 ადამიანი საჭიროებს განსახლებას, მაგრამ ეს ციფრი ამ წუთში არსაიდან არ მოდი. არსაიდან, ნუ რა გარკვეული საფუძვლები აქვს, მაგრამ ეს არ არის ზუსტი ფაქტები და ეს მომავალში უნდა მოხდეს. მე შემიძლია პოლიტიკაზე გელაპარაკოთ. პოლიტიკა ის იყო, რომ 2006 წლამდე სახელმწიფო კიდევ ყიდულობდა რაღაცა სახლებს ეკომიგრანტებისთვის, 2006 წლიდან 2012-მდე არც ერთი სახლი არ უყიდებდა საფრთხეს პუნქტი, როგორც ასეთი გაქრა სახელმწიფოს ყურადღებიდან. ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან 2013-2014 წლებში ეს აღდგა 660,000 იყო წინა 2 წლის განმავლობაში, წელს არის უკვე 1,800,000 და წელს ყიდულობთ უფრო მეტ სახს სახელმწიფოს ბიუჯეტიდან, ვიდრე შარშაწი და კიდე მანამდე 6 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ იქ არაფერი არ მოხდარა. 100-ზე მეტი, 110-ზე მეტი სახლის ყიდვა მოხდება წელს და ამას ემატება ასევე დონორების დახმარებები. 60-62 სახლის ყიდვა მოხდება წელს მხოლოდ შვეიცარიის განვითარების აგენტოდან და ეს სახლების ყიდვა ხდება ისევ იქ, სადაც ადამიანები თვითონ მონახავენ. ამის იმ კახეთში ვიყავით, სოფელ კარდონახში, სადაც ძალიან საინტერესოა. ესე იგი, ხულოს რაიონიდან და ლენტეხის რაიონიდან ადამიანებმა იქ მონახეს თვითონ და კარის მეზობლები არიან, დღეს ერთი ხულოელი, ერთი ლენტეხელი, რომლებიც მათ აქ იყიდეს სახლს და ამავე სოფელში არის დაახლოებით 10-12 ოჯახი, რომლებიც საბჭოთა პერიოდიდან მოყოლებული არის მეწყრულ ზონაში და იმათაც ჩვენ ვუთხარით, რომ თქვენ შეგიძლიათ მონახოთ სახლები და ისინი უმრავლესობა სწორედ ამ სოფელში იყო, არამეწყრულ ადგილას იყიდეს. სოფელი პანტნარა, რომელიც ახლა საბჭოთა პერიოდიდან მოყოლებული, კომუნისტების პერიოდიდან მოყოლებული, ხულოს რაიონში იყო ერთ-ერთი მეწყრულა უაღრესად საშიში ზონა, სადაც ცხოვრება იყო საშიში სიცოცხლისთვის და მთელი ამ 30-40 წლის განმავლობაში ეს პრობლემა ვერ გადაწყვეტილა. ჩვენ დავხურეთ ამ სოფლის თემა, ყველა ადამიანმა ამ სოფლიდან იპოვა სახლი, უმრავლესობამ გვერდით რაიონებში, ან გურიის რაიონებში, ზოგიერთ აღმოსავლეთ საქართველოშიც და პრაქტიკულად ამ სოფლის თემა არის დახურული. სანამ გადავიდოდ მიგრანტების თემაზე, ამ ადამიანებს რომ ცოცხლეში არის გადახვეწილი, ბატონ ცოდნა, მე მაინტერესებს, როგორ მუშაობენ არასამთავრობო ორგანიზაციები ოკუპირებულ ტერიტორიებზე საქართველოში და რა შეიძლება, რა მის თუ კეთდება ესეთი არსებითი
შედეგები თუ არის რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებული ცხოვრები მოსახლეობა უფრო მეტად იქნება ინტეგრირებული დანარჩენ საქართველოში და საერთოდ რამდენად რეალისტურია იქ დანარჩენ პრაქტიკული იქ ღონისძიებების გატარება და პროექტების განხორციელება. მოგესალმებით. Unde ai spus că integrația este procesul, are să amtă rubă organizație BIS, ASEV, cu atare formalul lui Tirtobe BIS, celelalte contribuții, Zalian Didia. Am imartul ebit, cu atare să șorise o temă nouă, cu visa seriozului Harda Cerat. Cu aux, Radgan, este ca flaut, RTT efecturi, mecanismi, s-a jucat de pata șorise, cu Tirtobe BIS, ca nu te arăbis, tu asa trăsit. Magramat, cu atare, ispreba, imastan de acoșire, am dinat, va hehep, cu atare, am și zadeul BIS, realizebas, camuhenebas, un alt cuasro, arsebom, în atma unei organizații, romne bismușau, în conflicte, bistemaze, scoba, esame sa hamse cu obții șehu drebi, aris, rat concretul, ședegebit, magram, un alt cuas pirdapi, rom, es procesi vericnebați, armate buli, manam sanam, fenar cu ekneba, ceamuh alebe buli, saieto, hedua, Celuadiani politicis managementi, romelic, status nebulic neba, sahemci fost mirce mușavebul concepția ze, dar romelic se activtișe magineli componenti cic neba, samukalokus azukotiu, bada es activ. Una gauluc se notrom, gdy sa cașulis periodic, holot poluc lepši, șei mușavebul, smat sahemci fost strategie, se pocartul obatanam șomopis ksit, sadat s odhtanzo mileba ze ipos, au bariu, cu humanitarul, se social-economic, urebi martule bit, unda șeknili o neutraluri piradu bismoc obebi, da, pat integrirebuli social economicului zona conflictis mahova, tocmai ca cartul o smir controlele pe teritoria ze, tam teledigi aspecte, romosat ca controle, da, cu atât sa coordinatio servisi, mușaci cu pe birou, ne bismo ahnele, n-am politici, șefa se bas ca analize bas, sa ce rubi și tu și muhte vodă în politici, ca da fetoț. Ca ți și usa gaugia, am documentis mușa obista, am stat de chei s-ar fi bobis și sa hep, în domnul masa armocolia, aranere, reagire. Aserum. Bătănul Gheorghe, mi-a zis că Eurocaușir Tanhaș Epulebi, un caval de buleb, un canon de migrire buleb, un tanam de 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 buleb, Acel sare integrația memartulebit proiecte de zilita din Azile, Eurocaușul de Sfântan Finanstelba. Orientul este hotul meu, sa-i spun pe bugetul din Gama, o odhasiata slarzeme, odhasiata silari, romlis parblepsi, sistemul tău de la Sahlebisa ministru, arasantorobo organizație, tanerita, da, horțelebs, migranta, sakartoloși, reintegrații, procese, subhardacelas. Programul este mizania, rogulț, cunita, mamule, mis, hirseul, reintegrații, schlășețoba, ASV, arasantorobo organizație, bis, am imartulebit, sakmenu, bis, gazgiereba. Programul მოიცავს ჯანდაცვის მიმართულებას, მედიკამენტებით უზრუნველყოფას, სოციალურ, ფსიქოსოციალურ რეაბილიტაციას, იურიდიულ კონსულტაციებს და ასე შემდეგ. Როდესაც წლების განმავლობაში წელს უკვე მხოლოდ სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება ამ გარდა. პირველად ეს არის 400.000 ლარი, რომელიც კონკრეტულად სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოიყო და ეს საქმეა ცირების ხელშეკრულებით გაფასებული ვალდებულება რამდენადაც ვალდებულება არის, მაგრამ ამ შემთხვევაში არის პოლიტიკური უნება, იმიტომ რომ ჩვენ გადავწუდეთ, რომ ჩვენ მოქალაქეებს, ჩვენ თანამემამულეებს ზრუნვა კი კარგია დახმარება, მაგრამ ჩვენც უნდა გავაკეთოთ თუნდაც მინიმალური და ასევე რაც წეგამდანეთ, რომ გადავწუდეთ, რომ რადგან ამ სფეროში არსებობს ძალიან დიდი გამოცდილება, სწორედ სამოქალაქო სექტორში, არასამთავრობო სექტორში, ხა ჩვენ რაღაც შტატები კი არ დაგვემატებინა და რაღაცა ახალი ველოსიპედი კი არ გამოგვეგონებინა, არამედ სწორედ აი ამ გამოცდილებას და ყოლნობოდეთ და სწორედ მათთვის მიგვეცა საშუალება, რომ ერთობლივად გავაკეთოთ საგრანტო პროექტები, რომელიც მიგრანტების დახმარებას გულისხმობს. Და რა ისახავს ეს პროექტი მიზნად და რა შედეგებს ეოდებით მის განთქმამდე?
Amdeles, mai ții, amasii sahalțpeu activură de chartul ida, țin n-am de bere informație tânăruț. Mai întâi, e greu că însă ministru stânșum la bichte de ani, amândoi mi-am pus aeroport ce pirola dăhmare băsut să vei, zugeți într-o așa strălul partid, drobit crimă tu. Da, asișem negdașem. Te ligi procedură. Problema este masivă, dar mă uit din nou că canalul meu s-a scăldat, hot nahevare milioane, masahle obat, hot sahle perioci, că mi-am de gigomi, mi-am de gigoda carbuli teritoriului, magram, tundat. Tundat sa e sa ca șulis, tot sa mă uit dacă îl spui, și masahle obat, hot a hot tot trimte lex miate de milioane, da, în ții nahele spui, perioci, tit mi se te milioane, tai, cu masahle obat, sa cartoloși, sa am celuși de miate de milioane, vart tres cven. Și de alea beuri adamieni, are adamieni pe romele, sau de nimitoro, profesionale beuri, nu și-au beuri adamieni, nimitoro, sau de da, că sau lups, da, ce ni simt didri, am simt cu așa, mă gram arena, dar mine bi romele, zru, de zule buligahten, sau sulu, cum cu ani, da, nimitoro. Păi, ca sau doamna, ca doamna, ca și ca nații zule. Au și si ce o scle, gader ce nat, da, gader ce nat, au și ce este vorba, si ce o scle, si ni arcene, a ca subit. Chiar ase ulat a sobit ojah sa cartoloși, isini, și șim cu așa, zilele sa cartoloși, pe ujeti în durum mati, trot, el zepe si gamen, da, gamen bi arcine, ta miti, roag za unele, șim de tanhe, sta uite ujah, și amiti, lui, lachisim care de bără, dar am văzut, am văzut, s-a gândit proiectul zemi de ori, deci, într-o țară, gata, sunt asta, osulet, ramertul obibit, hotei, da, mata, mușa, da, migrante, tamo, da, mata, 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 Helșit oba e mașiru, adaptația mea a fost în și helșit oba e mașiru, tu s-a schorobele, erau, trebuie să-ți schorobele și o naște de avea marot. Helșit oba, psihologiu, rad, rodav runde, bine, asta și aici, cum am s-a zugadovat, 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 s-a Bepi, X a dat sama sa autoja în acest program, bi ar paraus. Da, ai sarit, te ligim în martul lui Bepi, romul lipsit, mat, dahmarba, ca ai înțeles, es. Ai sarit, ai magram, ai sarit, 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 ai Romelic, oredam sa gitre, zumișo, sa belgii, sa roba, gitreba, garcol, dahmareba, se mistisro, soreda, ia madame, ia nebisu, canda bruneba, se uscot heli, da, amat, adaptația, se uscot, am privare, da, am două programe, birom, le-am visul, prodau, prodau, partau de ba. Migrantă, bisamne, sa hoțul, Pirulat în taurobis inițiativit, Sakartvelos și dabrunebul migrant, ta s-a reintegrat în Dahmarebis program a Horțel Deba. Programit gatualis în Euli Activorebi, profesiuni sau neba, Dubi Dahmareba, socialuri proiecte vis da finanseba, Anasgaureba distajireba, sa medicină în obsapureba de medicamente vitus din Europa. Șventris, Veni resursi, nici nu lovania. Mă uitam la asta, că te-am miore slugan sa trum, și nici am șoc, și zgurdita, și s-a zluat, că ești indien și s-a zluat barajs, mă gram, acolo am dena dat suiții, am zgolși, realuri, adam, ne bearem, am gândit, vor lovi, dar am să fiu bine, zustat, asta haves, im. Simatres, Ratsmat, Gaacine, sunt șoferi, stau nefșe. Zalian, din dimă, vom vedea, da, bifa, da, trebuie să vedem, stau nefșe, stau nefșe, imediat dimă, psam, teme psare, trebuie să vedem, da, bifa, ide, o prânz, ustat, ca, covit, ras, agete, psa, hamzipor, evoim, mimar, tulebit, ras, tulimisest, când s-a întors Gaacine. Din dimă, vom vedea, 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 din dimă, vom vedea